მოიწყობა, ეს. ეს არის ფაქტი. ამ მორჩებებს მიაცემინა თქმა ბელო თენგიზზე, ბერიაშვილს. ანუ ეს არის მარტივი ტიპი კარუსელი გაატრიალებინა. ამაზე ძალიან სერიოზულად აგებ პასუხს. ნუ ვაგებ პასუხს, თუ ასე არის, ნუ არ მქონდა ამდენად პასუხი, მაგრამ ეგ შეიძლება ჩვეულებრივი შეცდომა მოხდეს შერეშალო, ხო? რას მიკეთებ აქ, აბა მითხარი. ანუ სხვა რა შეცდომა მოხდა, ბერიაშვილი ნათია და აქ ხო სახაზავი კიდევ თქვენ ესე. კი და ნათია არის, სად არის აქ ნათია რო არის, ხო? გასაგებია, მაგრამ ბერიაშვილი ნათიაზე რო ჩასვით, აქ ხო უნდა მოეწერა ხელი. რატო გონიათ რომ ნათია? გასაგებია, მაგრამ ბელოევი ეს კაცი არ ყოფილა აქ, ხო ფაქტია, ხო? ეს კაცი რო ყოფილიყო ბელოვე, ბერიაშვილს რატო ჩაგიწერდათ აქ? ხო, აქეთებ გვარებს, ეგენი მოკლედ წერენ თუ გძლად, ნამდვილად ამას ხო, არ მაგრამ უყურებ. ბელოევი და ბერიაშვილი ხო სხვადასხვა არის. ეს ხო კაცია? პირადობის მოწმობა თქვენ ხო გქონდათ? ხო, მე ეხლა ამ წუთში შევამოწმე, კი ბატონო, მაგრამ ეს ბერიაშვილი რო ყოფილი, ეს ბერიშვილი რო ყოფილიყო ეს ქალბატონი. თქვენ ხო პირადობის მოწმობა გქონდათ? დაუშვათ ჩვენ ვაზის ხუმარში ვცხოვრობ. და დაიდო და მე არ ვიძახ მე რომ აი გოგო იყო მეთქი და აქ მოვაწერინე. ხო, ან აბა რა მოხდა? თუ ეს გოგო იყო ხო ესეც არ მოვაწერე. მარტივ კითხვას გასმობ. ამ ადამიანმა ხმა როგორ მისცეს? ხო არ იყავი მე პირიქით ვკითხე რომ შევხედე რომ ე პირადობა ემთხვევა ის ემთხვევა. ამ ადამიანმა ხმა როგორ მისცეს? დავწერ ახსნა განმარტებას რომ მოხდა შეცდომა. რას არ ცნობიერებ რას რას მელაპარაკები? ხო, ხო. ნუ და რამდენი ესეთი გაკეთებული? და არ მოხდა ასეთი გაკეთებული. მე ფაქტი არის რა, მაგრამ რომ გავაკეთე. ფაქტი ერთი დაფიქსირდა ჯერჯერობით, მეტი ხო არ დაფიქსირდა. რა მნიშვნელობა აქვს ქალბატონო? როგორ რა ფაქტი არის ერთი. ადამიანი ხმას ვერ აძლევს. მეტი რა ფაქტი გინდა მითხარი? მეტი რა ფაქტი გინდა?